ჰოლანდიაში ჩასული ტურისტები მარიხუანას აქტიურად მოიხმარენ, ეგრეთ წოდებულ ქოფშოპებში მარიხუანას ყიდვა ლეგალიზებულია. ამსტერდამში მისი შეძენა ოფიციალურად 200 მაღაზიასა და კლუბში შეიძლება. ნარკოტიკული ნივთიერების დიდი რაოდენობით გამოყენების გამო არაერთი ტურისტი გარდაიცვალა, ახალმა მთავრობამ კი მისი აკრძალვის პირობა დადო. იუსტიციის მინისტრის განცხადებით, უახლოეს მომავალში მარიხუანით ვაჭრობასთან დაკავშირებით ან ყავის მაღაზიებს დაუწესდება სანქცია, ან ტურისტები ეგრეთ წოდებულ ქოფშოპებში აღარ დაიშვებიან. 1970 წლიდან მოქმედი კანონით ყავის ნებისმიერ მაღაზიაში მისულ სრულწლოვან ადამიანს ერთჯერადად 5 გრამი მარიხუანის შეძენა და მოხმარება შეუძლია. მომავალი წლიდან კი ახალი კანონი ამოქმედება, რომლის მიხედვითაც შემცირდება ქოფშოპები და ტურისტებს მარიხუანის მოხმარებაც აეკრძალებათ. ამ კანონს ეწინააღმდეგებიან ადგილობრივი მოქალაქეები, რადგან ამსტერდამში ყოველწლიურად ეგრეთ წოდებული კანაფის თასის ფესტივალი იმართება, რომელზე დასასწრებადაც მსოფლიოდან მილიონობით ტურისტი ჩადის.